საღამო მშვიდობისა. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასე თემაზე. ეს დასასრულია თუ კრიზისია. გაშლა ეხება ურთიერთობას. ესე იგი, ტარო იშლება ასე თემაზე. დასასრულია თუ კრიზისია. ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას. მოდით შევეკითხოთ პირველი. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას ზოგადად? ზოგადად როგორ ხედავს? ვნახოთ. ამ ურთიერთობას როგორ ხედავს? ამ ურთიერთობას რაღაცა გაბედნიერებთ. რაღაცა გაბედნიერებთ, შინაგანი ხმაც გკარნახობთ რაღაცა მიმართულებისკენ. აბა ვნახოთ, რას გკარნახობთ შინაგანი ხმა. იცით, რაღაცა სული სისუსტეს გრძნობთ, გადაწყვეტილების მიღება გიჭირთ, გადაწყვეტილების მიღება გიჭირთ. შესაძლებლობები გაქვთ. უბრალოდ შემართება, სურვილი. სურვილი გაქვთ ძალზე დიდი და აი ეს სურვილი, იცით, შეიძლება შეიძლება, იცით, რა შვება ეს სურვილი. ცდუნებაში შეყავხართ ამ სურვილს. როცა სურვილი აქვს ადამიანს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფრის გაკეთება შეიძლება, ან ყველაფრის გაკეთება შეუძლია. არა, შეცდომაში შეყავხართ აი ამ სურვილს და ძალიან ფრთხილად იყავით, ძალიან ფრთხილად იყავით აი ამ თქვენი სურვილის ასრულების ჩანაფიქრის მომენტში. არ განიცადოთ მარცხი. შინაგან ხმას დაუგდეთ ყური. რას კარნახობთ? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში? თქვენს განცდებს, როგორ ხედავს ტარო თქვენს განცდებს ამ ურთიერთობაში? თქვენი განცდები არის ასეთი, ძალიან იზოლირებული ხართ, ხართ ამ ურთიერთობაში, მაგრამ იზოლირებული, მაგრამ თან გაბედნიერებთ, რა იცით, გაბედნიერებთ აი რაღაცა სხვა სამყაროში ხართ თითქოს. და აი ამ სამყაროში მოგზაურობა ძალიან მაცდურია თქვენთვის. მასტური, თქვენ ბავშვივით გინდათ რომ შეაბიჯოთ აი ამ სამყაროში, მაგრამ მის მიღმა, ისე როგორც ახლად ფეხად გმული ბავშვის უყურადღებოდ დატოვება არ შეიძლება, რამდენადაც შეიძლება ის სადღაც გადავარდეს, ან დაიღუპოს, ან დიდი რაღაცა შეცდომა დაუშვას, ხო? ასე ხართ თქვენც ამ აი აქ რაღაც სიტუაციაში, სადაც თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს. ეს არის ერთგვარი მოგზაურობა თქვენი აი ამ სამყაროში, სადაც თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს. ესე იგი, თქვენი ეხლანდელი ყოფა არის ორ ნაწილად გაყოფილი. ერთი, რომელშიც ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს და როიტყვენ გინდათ შეაბიჯოთ ნაბიჯები, როიტყვენ აი ამ სამყაროში, თუნდაც დამარცხდეთ. რაღაც აი ესე გაქვთ ჩადებული მიზნად, ესე გინდათ ყოველ შემთხვევაში. და მეორეს მხრივ კი არსებულ სიტუაციაში თავს გრძნობთ ძალიან ცუდად. პირდაპირ თქვენი აი დამძიმებული სული ჩანს, თქვენი ცრემლები. მოდით აბა ვნახოთ ახლა ტარო როგორ ხედავთ თქვენ აი ამ სიტუაციაში, სადაც თქვენი დათრგუნულობა ჩანს, როგორ გამოდიხართ თქვენ, როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციაში. აბა ვნახოთ.
საშინლად გრძნობთ თავს თქვენ. Რომ არა თვითკონტროლი, რომ არ გაგაჩნდეთ, ალბათ არ ვიცი, რას იზავდით. Აი პირდაპირ ალბათ დალეწავდით შეიძლება ყველაფერს. თქვენ ახდენთ შედარებებს. Აი შედარებებს ახდენთ რაღაც სიტუაციებს შორის. თქვენი ემოციები ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. Таро ესე ხედავთ თქვენ ამ არსებულ სიტუაციაში, სადაც თქვენ დათრგუნულად გრძნობთ თავს. Აბა ეხლა ვნახოთ აი ამ სასიამოვნო სიტუაციაში, რომელიც აი ამ სიტუაციის პარალელურად არის თქვენ ცხოვრებაში. აი ამ სასიამოვნო სიტუაციაში როგორ ხედავთ თქვენ? Таро, აბა ვნახოთ როგორ ხედავთ. საოცნებოდ გრძნობთ თავს პირდაპირ ბედნიერად. ბედნიერად გრძნობთ თავს, ჩემო კარგო. ეს გავსებთ თქვენ, აი ეს სიტუაცია, გამშვიდებთ, გაწყნარებთ. მაგრამ იცით რა არის, ინტუიციაც კარგი იქნებოდა. ინტუიციის ხმას დაუგდოთ ყური. რას კარნახობთ ამ დროს თქვენ? ინტუიცია. აქ გამოჩნდა ურთიერთობა, რომელიც არ არის მისაღები თქვენთვის, უпростоრაც ჭეშმარიტი არ არის. ჭეშმარიტი პერსპექტიული არ არის. მოდით აბა როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს? აი ამ ურთიერთობის, არა, ჯერ მოდით ნახოთ აი ამ ურთიერთობის გაგრძელება. აი ეს ამ ურთიერთობას რა გაგრძელება აქვს, აბა ნახოთ აი არსებულ სიტუაციაში, სადაც ხართ, რომელი სიტუაციაც გუნავთ თქვენ. ნახოთ აბა ამ სიტუაციას რა გაგრძელება ექნება, როგორ ხედავს ტარო? ეს ერთი, აბა ეხლა ვნახოთ ეს მეორე, აი ეს სიტუაცია, რომელიც გაბედნიერებთ, აბა ამას რა გაგრძელება ექნება და მე შევადარებ. რა შეეხება ამ სიტუაციას, აქ თქვენ შეიძლება ითქვას ვერაფერს ვერ ცვლით, მხოლოდ ჩანს თქვენი ჩაკეტილობა. თქვენი ჩაკეტილობა ჩანს და თქვენზე, აი ნახეთ, თქვენზე კმაყოფილება ჩანს. ვიღაც თითქოს გაბატონებულია თქვენზე ვიღაც ადამიანი, რომელიც ძალიან ისე სარგებლობს, იცით, ამითი, ამ სიტუაციით, რომელშიც თქვენ იმყოფებით. აქ ჩანს თქვენი მდუმარება და ფიქრი. რა შეეხება ახალ სიტუაციას? ახალი სიტუაცია, რომელიც თქვენ გაბედნიერებთ, აქ მართლაც ბედნიერად გრძნობთ თავს. აქ ჩანხართ ძალიან კარგ მეგობრობაში ამ სიტუაციაში და ამ დროს იცით რა, მეამბოხეს ივიძებს თქვენს თავში, მეამბოხეს, რომელიც იცავს თავის თავისუფლებას. ეს არის მეამბოხე. და ამავე დროს თქვენ აი ამ ურთიერთობაში, როცა ხართ ხო, თქვენ თავს გრძნობთ პირდაპირ აი სამყაროსთან, სამყარო და თქვენ ხართ, აი არაფერი აღარ გახსოვთ. თქვენს ირგვლივ თუ ვთქვათ რამე, ან ვიღაცა არის ისეთი, ვინც ნერვებს გიშლით, იმდენად გავსებთ თქვენ აი ეს ურთიერთობა. გავსებთ, მაგრამ იცით რა არის, პერსპექტივა არ აქვს ამ ურთიერთობას. აბა იცით რა არის, აი აქ უბრალოდ საინტერესოა. მე მინდა აი აქ ესეთი რაღაცა გავაკეთო, გავშალო კარტი. თქვათ, რამდენ ხანს გაგრძელდება? რამდენ ხანს გაგრძელდება? მოდით აბა, მოდით შევეკითხები.
რამდენხანს გაგრძელდება აი ეს თქვენი დაძაბული მდგომარეობა იმ არსებულ სიტუაციაში, რომელშიც თქვენ იმყოფებით და რომელიც თქვენ ძალიან გძაბავთ. რამდენ თვეში დასრულდება? Რამდენ თვეში განთავისუფლდებით? აი ესე როგორ ხედავს ტაროაბა, რამდენ თვეში განთავისუფლდებით აი ამ დამძიმებული სიტუაციისაგან? აბა ნახოთ. არა, რამდენ თვე არა, რამდენი კვირა ვთქვათ, მოდით, რამდენი კვირა. თუ თვე ჯობია, მოდით თვეს ავიღებ, კარგით, თვე იყოს. რამდენ თვეში? ერთ თვეში, ორ თვეში, სამ თვეში, ოთხ თვეში, ხუთ თვეში, ერთ თვეში არაფერი, ძრა არ არის. ორ თვეში თქვენ ჩანხართ რაღაცა ბედნიერად. ორ თვეში, სამ თვეში ჩანს მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ. ოთხ თვეში რაღაცა ფულს იჭერთ ხელში, რაღაც ერთჯერადად დიდ თანხას. ხუთ თვეში, აი მეხუთე თვეში უკვე რაღაცა მთავრდება, რაღაცა ურთიერთობის დასასრულია მეხუთე თვეში. მაგრამ ეს ეხება აი იმ ურთიერთობას, რომელშიც თქვენ იმყოფებით, რომელიც როიტყვენ გახრჩობთ და რომელშიც თქვენ თავს ცუდად გრძნობთ. ხომ გესმით? თავს ცუდად გრძნობთ. აი ეს არის აი იმ ურთიერთობის პერიოდი, მისი განვითარება თვეების მიხედვით. ხუთი თვის პროგნოზი აი ეს არის. ეხლა ვნახოთ მეორე ურთიერთობა, რომელიც თქვენ ბედნიერს გხდით. როგორ განვითარდება ხუთი თვის განმავლობაში ეს ურთიერთობა, რომელიც თქვენ ბედნიერს გხდით? აბა ვნახოთ. ხუთი თვის განმავლობაში ერთ თვეში რა მოხდება? ორ თვეში, სამ თვეში, ოთხ თვეში და ხუთ თვეში. ნახოთ. ერთ თვეში არაფერი. ეს არის შეყვარებული ადამიანი, რომელიც არის, იცით როგორი, აი უბრალოდ რომ უნდა სიყვარული, ასაკი აქვს ისეთი ასაკია და ორგანიზმს უნდა რომ უყვარდეს ხალი, ალერსი უნდა. ხო, აქ ჩანს თქვენი ემოციები, თქვენი დარდი, თქვენი ცრემლები, როიტყვენ აუსრულებელი. აი გინდათ ამ ურთიერთობაში დარჩენა, მაგრამ გიშლით ხელს რაღაც სხვადასხვა რაღაც გარემოებები, სხვადასხვა გარემოებები, რომლებიც აბსოლუტურად პარალიზებულს ხდიან ამ ურთიერთობას. გავლენას ახდენს აი ეს თქვენი არსებული სიტუაცია, რომელშიც თქვენ ვერ გრძნობთ თავს კარგად. გესმით? აი ნახეთ, აი აქ თქვენი ცრემლები ჩანს, თქვენი დარდი ჩანს და სავარაუდოდ უფრო დასასრული ჩანს აი ამ გრძნობების, აი ამ ესეთი ის გამოჩნდა. ან დასასრული, ან სწორედაც რომ რაღაცა დასასრულ, რაღაც ახალი იწყება. აი რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. მოდით აბა, რა შეიძლება მის მერე? ეს დასასრულია თუ ეს ნამდვილად დასასრულია? იცით რა არის? აქ არის ადამიანი, რომელიც აგრძელებს თავის გზას და გადის თქვენი ცხოვრებიდან. ეს სადღაც
ხუთი თვის პროგნოზია. ხუთი თვის პროგნოზი, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია მივიღე. აი ესე ჩემოკარგებო, გაიშალა დღეს ამ საღამოს ოშო ძენ ტარო და ტარო რაიდერი. და ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე, ეს დასასრულია თუ კრიზისია. აიცით, გარკვეულწილად კრიზისიც არის და დასასრულიც არის. აი ესეთნაირად გაიშალა ტაროს კარტი, როგორც გითხარით, ასეთ თემაზე, დასასრულია თუ კრიზისია. ვიზიდაც რეზონირდა ეს ინფორმაცია, მოიწონეთ, დაბლა ვიდეოს ქვემოთ არის და ლაიქების ნიშანი, ეს მადლიერების გამოხატულების ჟესტია, რო ეთქვენ და დალაიქეთ, ასეთნაირად გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აქვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ნომერი გამოგადგებათ თქვენ, ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა პერსონალურად ონლაინ რეჟიმში. ხო, სულ ეს იყო. დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე ღვთის მფარველობა ქონოდეთ.